My grandmother always said an erect penis doesn't have a conscience. Even the limp ones aren't that ethical. Lineti, Brida, Gabrieli, anu hartulad Nina, Tina, da Kato. Wow. Gadis. Bevri ჩემი ცოლის დაკალებს Sex and the City-ს პერსონაჟებთან აიგივებს. Ლოგიკურად თუ ვიმსჯელებთ, Nina Charlotte, Tina Miranda და Kato Kerry უნდა იყოს. ასე თუ ისე ქართულ ტელესიბრძეში ერთიც, მეორეც და მესამეც დიდი პოპულარობით სარგებლობს. განსხვავება იმაშია, რომ Sex and the City-ს და სასოწარკვეთილი დიასახლისების მაგივრად ყოველ სამშაბათს და შაბათს მაყურებელი ფორმულა კრეატივის პროდუქტს ელის. ჩვენც თავი აღარ შევიწუხეთ და ჰოლივუდის მაგივრად ჩემი ცოლის დაკალების გადასაღებ მოედანს ვესტუმრეთ. მოძალით! გამოდია. ესენი ბიჭები არიან მე. ლაცქნება გადაღება მიღებთ 12 სერიას. არის კეთილ დაბადების დღე, ანუ კლასიკოსი და აკეთებენ ხე გოგოები შეკრება და ჭორაობები და გაპრანჭები და მაკიაჟები და როგორც ხდება ხოლმე ზედა ქალებს რო მეც საქმე არ ფიქრობს რა. Backstage-ი კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდა. შემოქმედებითი ჯგუფი მოსაწყენად ნამდვილად არიცლის. მით უმეტეს მაშინ, როდესაც გადასაღებ მოედანზე ჯეკო და ტასო, ანუ გიორგი ბარბაკაძე და ქეთა ორბელაძე ხავთ. პატარები თავისი გმირებისგან დიდად არ განსხვავდებიან და ერთმათი ურთიერთობა განსხვავდება რეალურ ცხოვრებაში და ძმის კინკლაობისგან. ტასო გადამღები ჯგუფის ფავორიტია. პატარა მსახიობის ლოყებზე ტუჩის საცხი და აჩეჩილი თმები მთელი შემოქმედებითი კოლექტივის დამსახურებაა. Oh my god! ბაიგული! მოდით, მოდით. მოდი დედასთან, მოდით. მოდი. ეს ჩემი თანამშრომლები. ერთი, აი, დღეს გიოს დაბადების დღეა, თანახე. ხო, მსახიობი გიოს, ხო, ჯეკოსი არა. მე შეჩავ ხომ ეს? დაბადების დღეა. ა, ამის არის სერიალში და ამის არის მართლა. ამდენის გახ. 13. ყველაზე მეტად ვიგენატრება ხოლმე კაკვანდე. რეჟისორი. რეჟისორი ენატრება. საფხულში რო არისო გადაღებები, რას ნერვიულობდი, რას ამბობდი? ა? საფხულში რა არის? ხო, დიდხანს რო არ ქონდა გადაღებები, რო ნერვიულობდი. აღარ დამირეკავენო, აღარ იწყებაო გადაღებებიო. ჯეკოს და ტასოს დედა რეალურ ცხოვრებაში დასაოჯახებელი ანი ტრებუჩავაა. მსახიობს, რომელიც მაყურებელმა რეალიტი შოუ დასიდან გაიცნო, დღეს თბილისში ნინას სახელით იცნობენ. აქ რომ მოვდივარ ჩვეულებრივად, თქვათ, იქ თუ აქ ჩემთვის რაღაცა შენახული მაქვს, სადღაც შაქარი, სადღაც ჩანგლები შო, ჩვეულებრივად შეგვიძლია, ზოგჯერ გაზიც გვაქვს ხოლმე, ხალხ უბრალოდ გაგვითალდა და სატენია. ესენი მეზობლის ბავშვები არიან. ხო, ისინი ბარაბაშკები წავალ ზემოთ სახლში, სულ ესე არიან ხოლმე შემომხრები და მე იქიდან გავარკვევ ვიღაცა ხტუნაობს ხოლმე, სულ მგონია რომ ვიღაცას კადება. ისინი ვარიდები ბავშვები. ეს სერიალი უკვე სამსახურივით არის, იმიტომ რომ ეს სამსახიობს იშვიათად არ ხოლმე და თეატრშიც საღამოს გაქვს სპექტაკლი, მე იქამდე თქვა ერთი დღე გაქვს დაკავებული, ან ზუსტად ის პერიოდი როცა გაქვს რეპეტიცია. სერიალის დროს ხო, ეს სამსახურივით უკვე ერთი წელია, ნოემბერში შევიკრიბეთ გიჟები. ნინეს მეუღლის მთავარი სატკივარი და სერიალის კიდევ ორი მთავარი გმირი მაკა ძაგანია და ნინო გაჩეჩილაძე არიან. როლების შესისხლ ხორცების ბრალია თუ იმისი, რომ რეალურ ცხოვრებაშიც მეგობრობენ, ინტერვიუს დროს მსახიობების ნაცვლად თინა და კატო შემოგრჩნენ. აი ეს წამოწევთ. ბელუქსის ტროხები. მე
იმდენ დროს ვატარებთ ერთად და იმდენ პერიოდს, რომ აი არ შეიძლება რომ არ ვიყვარდეს ერთმანეთს. აქედან გამომდინარე შევა ობიექტურები ვერც ვართ ერთმანეთს მიმართ, იმიტომ რომ უკვე ძალიან გვიყვარდეს. მე ვიყურებდი Sex and the City. Sexy City ქალაქში აი მართლა ყველა სერია მაქვს ანახი როგორც შენ ის მეორე სერიალი. სულ ვცდილობ რომ პარალელი გავავლო, რომელიღაც გავიგე ძალიან კარგად, მაგრამ მაცადე ლაპარაკი. მე მგონი აი ჩემი პერსონაჟი აი თავისი ცოტა ბრიყვული ხასიათით, აი ასე თუ ისე ცოტა შარლოტას გავს. ამხრივ კატო ცოტა სერიალებს ნუ მოყვები. ამხრივ ცოტა დებილია ეს კატო. შენ კი ხარ ფემინისტი. ვინ მეყოლება ეს? ცხოვრებაში ნამდვილად არ არის ეს ფემინისტი, მაგრამ სერიალში კი. ამდენი წელი უყარდა. კარგი. კატეში შეიძლება. კატეხილები ერთად. სერიალში ძირითადი ბირთვი მაინც მდედრობით ისქესია, თუმცა მათი რგლივ მამაკაცების მრავალფეროვანება პროექტს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. რაღაცა გათლები ქონდა ჩვენ წინასწარი, იმიტომ რომ რაღაც ახალი იყო, სხვანაირი პროდუქტი იყო და ჩვენი კოზირები, ესე რომ ვთქვათ, ვიცოდით რაში, ანუ რაში უნდა დაგვეტყა ზუსტად და რა ერეები ქონდა გათვლილი, რა ხარისხის პროდუქტს კეთებას ვიწყებთ, ეგ ვიცოდით და შესაბამისად, ნუ მოლოდინები ქონდა, მაგრამ ეხლა ეგ უკვე მე მუშა პროცესი არის, გზადაგზამობის თვითონ ეს რეიტინგი, პოპულარობა თუ როგორც არის, პოპულარობა და ნუ რა ვიცი, შეიძლება ნორმალურად მივდივართ და ნახოთ. გიორგი ლიფონავას ნამოღვაწარს მაყურებელი კვირაში ორჯერ უყურებს. მიუხედავად იმისა, რომ რეჟისორი დღესდღეობით მოთხოვნად სტანდარტებს, ანუ ეროტიულ სცენებს არ იყენებს, ჩემი ცოლის დაქალები არაფრით ჩამოუვარდება კომედიური ჟანრის უცხოურ ნაწარმს. და რაც ყველაზე მთავარია, ის ბოლომდე ამორგებული ქართულ რეალობას. კარგად რომ დავფიქრდეთ, ყველა ჩვენგანს ყავს სადაქალოში ნინა, თინა და კატო, ანუ თქვენი ცოლის დაქალები. უყურეთ ანი ტყებუჩავას სტუმრად გადაცემაში ცნობილები ლიზასთან ერთად 26 ნოემბერს.